აბა გისმენთ. ვეფხვის ტყავივით სიმციმებს გომბორის მთიდან გახედვით. ალაზნის სარტყელიანი დიდი ილიას კახეთი სიცოცხლის ცეცხლი ამოდის ახალ ახმეტის მიწიდან თითქოს ხმლისელვით ანათებს ჩოლოყაშვილი ბიძინა ცხრა ნაწნავ დაკიდებული ქართულ ლაშსაგავს ალვანი სადაც დარბოდა ზეზვაი მტრის რისხვით დაუხალავი ვერ შეველევი ქისტაურს მისთვის ავანთებ დღეს ღიმილს ცხოვრება დუხს და გადმოდის აქ რაფიელის ლექსივით გატაცებულ შვილს შობელი ქვითინით აღარ მისტირის დგა ალავერდის ტაძარი მშვიდობის ობელისკივით იყალთოს ტურფა ბუნება ტოტებსლის ლამაზ ტოებად შოთა აქ აკვანს ურწევდა ვეფხის ტყაოსნის პოემას კახეთის ნატრის თვალივით მოსჩანს ერეკლეს თელავი ჯაჭვ გაუხდელი რაინდი ვერ დააჯოქა ვერავინ ხოხობს გავს ოქროს მთებიას აპრილის თვეში მოფრენილს წინანდლის კაბაჩაცმული ჭავჭავაზია სოფელი აქ გენტებივით უვლიათ ქართული ბაღის ასულებს უყურებ იმათ ნატერბლებს და ერთ ლექს ვეღარ ვასრულებ კახეთის ნატრის თვალია მარჯანიშვილის ყვარელი მოდით ყველა აქ დასახდით თუ სადმე აიყარენით გურჯანი და ვეჯინი გაწვდილან ცისარტყელებად სადაც პირველად აფეთქდა ნატო ვაჩნაძის ჩვენება ვარსკვლავს გავს კოხტა სიღნაღი კახეთის ცაზი აყვანილს დიდი ქართველი მომღერლის სარაჯიშვილის აკვანი მაღლობზე წითელ წყაროდგა გულს ვიადად და თამამად ყოველთვის გამარჯვებული ქართული ხორბლის თამადა ლაკოდეხს მივესალმები და ამ ლექს უცხნის საკუთარს ღმერთების ფუნჯით დახატულს ჯიხვთა და შველთა საბუდარს მოდი დადეკ და უყურე ამ ლამაზ ჭალებს ამ ხევებს არ უმღერი მაგრამ კახეთი სატრფოს ხელივით მამღერებს. მრავალ ჯამი